მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, დღეს უყურებთ მომდევნო პოდკასტს ელოშასთან და ლენკასთან ერთად. მე არ ვიცი ამდენი პოდკასტები გამოდის ხოლმე ეს რასაც ვიღებ და როგორც ვლაპარაკობთ, მაგრამ ეს არის უკვე მეორე ეპიზოდი და დღეს გვინდოდა რომ ველაპარაკა არ ვიცი რაზე. წინა ვიდეოს ქვეშ დაიწერა კომენტარი განეხილო და თავის ურთიერთობას ეს ადამიანი. მე მგონი მაგამისცა გიორგის ის იდეა რომ მოდი ურთიერთობებზე ველაპარაკოთ და მეთქი. დავაი ჩამოწერე თანმიმდევრულად რაზე ველაპარაკოთ და მე ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო არის თითოეული ადამიანის პერსპექტივა ურთიერთობებზე და სიყვარულზე. ჩვენი ურთიერთობიდან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ შეგვიძლია განვიხილოთ საერთოდ რა არის ურთიერთობა და როგორ წარმოგვიდგენია, რომ უნდა იყოს. პირველ თემად მოვარჩიეთ, რადგან ურთიერთობებზე რა მოლოდინები აქვთ ადამიანებს და სინამდვილეში როგორ შეიძლება იყოს ურთიერთობა. პეპლები და ყვავილები გასაგები არის, მაგრამ რეალურ ცხოვრებაში რომ დავბრუნდეთ ხოლმე, მხოლოდ ეს პეპლები და ყვავილები არ არის საკმარისი არასდროს რა და ადამიანებისგან ბევრად უფრო მეტი დეტალური რაღაცები გაინტერესებს ყოველდღიურობაში, ვინ რას როგორ აკეთებს და ასე შემდეგ. და მაგის გამო ბევრ რაღაცას ჩვენ ჯერ კიდე რაღაცა პატარა ხიპიშები გვაქვს ხოლმე, მაგრამ ვცდილობთ რომ გავუგოთ ერთმანეთს მე მგონი რა. ძირითადად ეს მეჭუბება მე ხა. მე ვფიქრობ, რომ იგი იმის ბრალია, რომ მე ვარ იდეალური ადამიანი, არც ერთი პრობლემა არ გამაჩნია, ძალიან გამგებიანი ვარ და ყველაფერი მესმის და თუ არ მესმის, მე თვითონ ხვდები და გიორგი ძალიან პრობლემატორია და მაგის ბრალია, რომ მე ეს უბრალოდ ეს. არა, მე უბრალოდ ადამიანებს ვიცი, რომ ყველას როგორც მე, ისე სხვასაც მინუსი აქვს და რო აქვს კონდეს რა, ეხლა თუ ძალიან პრობლემას არ ქნის, ძალიან დიდი პრობლემა თუ არ არის იყოს რა ეგდოს. მოდი მელაპარაკეთ ჩემს მინუსებზე. არასდროს არ გითქვამს და ეს იქნება პირველი შემთხვევა, რა მინუსები მაქვს. ეხლა ვიტყვი ერთ სიტყვას, რომელიც არ მახსოვს ბოლო 15 წელიწადში სადმე რომ გამეგონოს. მაგრამ ხარ ძალიან თავკერძა. ეგ რას ნიშნავს? ამპარტავანს რა და ამპარტავანი არ არის, თავკერძა სხვა სიტყვა რა, define. როგორ აგიხსნა ეხლა? აი Google-ში რო ჩაგეწერა თავკერძა, რა ახსნა განმარტებას დაგიწერდა. ადამიანი, რომელსაც საკუთარ თავზე ეს ზემოდან რო იყურება ეგეთი ადამიანი რა. აი ზემოდან რო იყურება. შენ გიყურებ ზემოდან? მე ყველაფერს ზემოდან ვიყურებ. ეს ხალხ და ხალხ. ზოგი ადამიანი კამერის იქით არის არასწორი, იმიტომ რომ თავიანთ ცხოვრებაში რაღაცა პრობლემები რო აქვთ და იმ პრობლემებს ვერ აგვარებენ და ვერაფერს ვერ შვებიან, მე მოდიან და ეს სოციალურ ქსელში ვიღაც ცნობილი ადამიანები ვინც არიან და რაღაცებს აკეთებენ, იმათ მიმართ გამოხატავენ ამ ბრაზს და არა, ჩემზე წერენ, რომ ეს ძალიან ამპარტავანი არისო და ზემოდან იყურებაო და მართლები ყოფილ მაპატიეთ ხალხო. არა, კომენტარებში როგორც წერენ და რასაც წერენ, არ არის რეალობასთან ახლოს. ვიცი რომ ეგეთი ვარ, მაგრამ სიტყვა ამპარტავანი არ არის, თავკერძა არის რა, აი თავკერძა, აი ჯანდა, საიდან მოიტან? ვიცი რა, ცნობილი ქართული სიტყვა რაღაც არის. როგორი რაღაცა, იცი? ეს რა, ეს ზევით რო აქვს რა, აწეული. ადამიანს ზემოთ უნდა კონდეს აწეული. მეც გეთახმები. მე არ მომწონს ადამიანები, რომლებსაც თავი დახრილი აქვთ. არც თქვენ თავს არ უშვებით მაგითი კარგს და არც იმ გარემოს, სადაც ხართ და აწიეთ თავი მაღლა. არ არის პრობლემა, არავინ არ გაგიბრაზდება. ამპარტავნება სხვა რაღაცა, ფრაზეულად ხო, არავისთვის არაფერი არ გითხოვს, ნეგატიური ეგეთი. ხო, მე ძალიან კეთილი ადამიანი ვარ. ვისთან შედარებით? ნებისმიერ სხვა ადამიანთან შედარებით. ლეონიდ ჩერნოვეცკისთან შედარებით? წარმოგიდგენთ, მაქვს მე ფეხბურთელია. არა, რაღაც ფონდი აქვს გახსნილი საქართველოში რაღაცებს აკეთებდა. პატა ბურჭულაძე? ეგ არ არის სიკეთე, ეგ არის ხალხის დახმარება და მე ვარ, სიკეთე და ქველმოქმედება სხვა რაღაცაა. ადამიანური თვისება სიკეთე არის ის, რაც მე მაქვს. ურთიერთობებისაც წავიდა. ამას ამოვჭრებულად გამისწორდა შენ. არაფერი არ ამოჭრა კაცო, იყოს რაც არის, რა ზოგადად. კაი, ურთიერთობებში მე არასდროს არაფერს მოლოდინი არ მაქვს ხოლმე. განა ურთიერთობებში, ზოგადად ცხოვრებაში. წინა რაღაცას თუ აკეთებ, წინასწარ არ ვფიქრობ რა შედეგები შეიძლება გქონდეს, მაგრამ და არც მე ვფიქრობ ხოლმე წინასწარ ყოველთვის ყველაფერზე ნაფიქრი მაქვს, რა ნაბიჯის გადადგმული მაქვს, არ მაქვს შეიძლება გადავდგა იმ ნაბიჯის შემდეგ ჭადრაკის პრინციპით რა, ჭადრაკის გამო ალბათ ეგ თვისება რომ აკიდებული რეალურ ცხოვრებაშიც, რომ აი რაღაც ბოლოში იქაც კი ვიცი რა ნაბიჯს გადავდგა 2, 3, 4, 5, 6 შეძლო ვარიანტიდან. მე ჭადრაკის თამაში არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ წინასწარ უნდა გათვალო ყველა სვლა. და აი ჩემთან
ურთიერთობა სანამ დაიწყებდა, იქამდე ამ მოლოდინები. რა მოლოდინებიც მქონდა, ისინი ამიხდა კაცო. ხო და რა მოლოდინები ანუ ხალხს უნდა ვილაპარაკოთ, ანუ რა რებუსები, კაც ზუსტად ვიცოდი, რომ მე და შენ ერთად ვიქნებოდით. პროსტა მაგას როგორ წავმართავდი, მანდ ჩემი პრობლემები არ მეგონა ხელისშემშლელი ფაქტორები და მე აღმოჩნდა პროსტა ხელისშემშლელი ფაქტორები, თორე ბევრად უკეთ უნდა ვიყოთ ახლა ჩემი პრობლემებიდან. მე ვერ მივიღე პასუხი რა მოლოდინი. მე და შენ რომ ერთად ვიქნებოდით, ეგ მოლოდინი არ იყო ფაქტი. არა, მოლოდინი იყო, კაცო, მე ხო არ ვიცოდი ზუსტად შენ იქნებოდი თუ არა. ნუ მე ვიცოდი, მაგრამ აი, ჩემი პერსპექტივიდან მე თუ რო შენთან ლაპარაკი დავიწყე, ჩემი პერსპექტივიდან, მას შემდეგ რაც მივხვდი, რომ შენ სერიოზულად მიყურებდი, სერიოზულად რა საურთიერთოდ რომ მიყურებდი, მაგის მერე უკვე ფაქტად ვიცოდი, რომ ერთად ვიქნებოდით. მოლოდინი კი არ, ანუ ჩემი მოლოდინი არ ყოფილა ის, რომ აი ეს ლაპარაკი თუ მიგვიყვანს ურთიერთობები? იმიტომ რომ მე რომ შენ გცემ პასუხს. პასუხის გარეშეც მართალი იყავი უკვე. ანუ 24/7. მე 24/7-ზე შენ გწერ ეგ ჩვენ გადაწყვეტილება უკვე რომ მე ამას იმიტომ არ ვაკეთებ რომ დრო დავკარგო ან სხვა გასართობი არ მაქვს იმიტომ ვაკეთებ რომ ვაპირებ შენთან ურთიერთობას უკვე всё და აი იმ მომენტიდან როცა უკვე იცი რომ ერთად ვართ აი იმ მომენტიდან რა მოლოდინები ქონდა ურთიერთობისგან მოლოდინს რას ვიძახი იცი ჩვენ არ გქონია შეიძლება ეგეთი მოლოდინები რეალურად რაზეც მინდოდა ლაპარაკი რა მოლოდინი ის არის რომ აი მარტო სიყვარულით რო გაიტანო რა ცხოვრებაში რა რაღაცა. გქონდა ეგ მოლოდინი? არა, არ მქონია რა თქმა უნდა. მე ეგრე არ უყურებ ცხოვრებას, რომ მხოლოდ სიყვარული, ანუ რაღაცას რო აკეთებ, ნებისმიერ რაღაცას აკეთებ, ერთი კონკრეტული რაც სჭირდება, იმ ერთის გარდა კიდე ძალიან ბევრი რაღაცა გჭირდება ყოველთვის და ურთიერთობაც ეგრე არის რა. მარტო სიყვარული, ძმაკაცური მოჟნა რა. ძმაკაცობაში უფრო მოჟნა ეგეთი რაღაცა, რომ მარტო სიყვარულით დიდხანს გაკაჭოთ რა. მაგრამ ეს ურთიერთობა ძალიან რთული არის მაგ ბევრი რაღაცის გარეშე. შენი წარმოსახვა, როგორც შეიძლება რომ ურთიერთობა არსებობდეს, ემთხვევა თუ არა რეალურად. ჩვენსას? კი, კაცო, იმაზე უკეთესია ვიდრე წარმომედგენა. ანუ მე არ მქონდა წარმოდგენილი, რომ დროის ამდენი ერთად ამდენი დროის გატარება შეგვეძლო. წარმოგედგინა, რომ ჩემთან გაატარებდი იმდენ დროს, რამდენსაც ატარებ, პირველად 24 საათი ვართ ერთად, თუ მე რამე საქმე არ მაქვს, ან თუ გერგის რა. ანუ ჩვენს თავისუფალ დროს, რომელიც ძალიან ბევრი გვაქვს, ვატარებთ ყოველთვის ერთ და მე მაინტერესებს, შენ თუ ფიქრობდი, რომ ამდენად ახლოს ვიქნებოდით? არა, არ მეგონა თქო. ამე რა გეგონა? რა, ბევრად უფრო დასტაბილურებული მეგონა. არა, კვირაში ორჯერ ნამეტანი არის, ახლა ყოველდღიურად რაღაცა ურთიერთობა აუცილებელია. ურთიერთობა არა, ინახვა. ჩვენ ურთიერთობაში ერთადერთი რა, ცოტა უფრო ისეთი მეგონა ნეგატიური. ყოველთვის იყო ის, რომ აი ყოველდღიურად დროს ხო ბევრს ვატარებდით ხოლმე. და მე კიდევ წერდით. ხო, მე რა? და ეგ იყო ისა რა, მე ვფიქრობ არასაჭირო, იმიტომ რომ მოსაყოლი თემა გვაკლდებოდა ყოველთვის. და აბა აი სახლში რომ მივიდოდით? რას ქვია სახლში რომ მივიდოდით? ცალ-ცალკე. ცალ-ცალკე რომ მივდივართ ამ მთელი დღის განმავლობაში და უშუალოდ დილით ვნახეთ, მე შუა დღით სადღაც გავედით და მე საღამოს სხვადასხვა სახლებში მივედით. მან აუცილებელი არის კაცო მინიმუმ. ჩვენ ისაც ეგრე ვიყავით ყოველთვის და აბა რა მიწერ მოწოდებს. არა, ჩვენ ვიყავით როგორ? ეხლა უყურე, აი დღეს ახლა ხო ვართ ერთად. ჩვენ ხო სხვა გამიდიხარ. მე ხო ნინოსთან მივდივარ. დიახ. და საბოლოო ჯამში ის საღამოს დიდი ალბათობით ისევ ერთად ვიქნებით, მაგრამ გზაში ყველაფერი მიწერილი გვექნება, რაზეც შეიძლება ვილაპარაკოთ. მე არ გწერი მეებს რაზე ლაპარაკით შემიძლია, იცი? შენ ინფორმაციას მაწოდებ, რომ აი ეს დაუშვათ, მოდი დარკი მაინც ნახავს ამ ვიდეოს გავუსწორდება, რომ აი დარკმა რაღაც დებილობა გააკეთა. ამას მწერ და მე იქ აი პროსტა რა დებილობა უნდა გააკეთოს ისეთი რომ მე ვერ მივხვდე. აუ, იცი რა არის? მე რაღაცა რო ხდება იმ მომენტში, როცა შენ გვერდით არ ხარ. მიყვარხარ ლენგა. აუ, მეც მიყვარხარ. აი, შორსად, მაგრამ მიყვარხარ. იმ მომენტში რაღაცა რო ხდება და ეს გვერდით არ არის, ჩემი პირველი ფიქრი არის ის, რომ როგორ მინდა რომ გიორგის უთხრა. და მომცა 21 საუკუნე მე მისაშველება, რომ იმ მომენტში გაგაგებინო რაც მოხდა და ჩემი ემოციები გაგიზიარო და ხო, მაგრამ ემოციას ბოლომდე ვერ ვიზიარებ მესიჯით. არა, მე მაქვს როგორ პრინციპი შერჩეული ურთიერთობაში. გიორგის წერო, აი ამ მომენტში ამან აი ესეთი რაღაცა ქნა, მერე მოგიყვები. ის რომ აი აქ რაღაცა მოხდა, ეგ გავაზიარე და ემოციებს ვინახავს საღამოს. მე ჭრავს გულის ხმობ შე რომ მეუბნები რომ ეგეთი რაღაცა მოხდა, მე ვიაზრებ ვარიანტებს რა შეიძლება მომხდარიყო და საღამოს მეუბნები უკვე გკიდია. ანუ არა, ვიცი ერთი ვარიანტი უეჭველი გაფიქრებული მაქვს რომ ეს ხო არ მოხდა რა. კარგი.
მოლოდინებს რო დავუბრუნდეთ. ხო, მოლოდინებს მე იცი რას მივხვდი ახლა ლაპარაკის დროს მე არ მაქვს წარმოდგენები როგორ შეიძლება რომ რაღაცა მოხდეს, მაგრამ მე მაქვს რაღაცები რაც ვერ წარმომიდგენია რომ არ არ მოხდეს. მოხდეს. აი მაგალითად ფინიშები იცი რა. ხო, ანუ მე ვერ წარმომედგენია რომ ურთიერთობაში ვიყო ადამიანთან, რომელსაც ყოველ დღე არ ვნახავ, რომელსაც ყოველ მომენტში არ დავააპდეითებ, რას ვაკეთებ, რომლისგანაც იგივეს არ მივიღებ. ანუ ეს მე მკბენს ახლა რო იცოდ. არ მეკ მაგრამ ხო, ყოველ რაღაც მომენტებში დაუშვათ მე თუ არ მივწერე რომ ბანაობ და დასაბანაჩებდი ვარ და მომდევნო 38 წუთი მე იქიდან არ გამოვალ და ვერ გიპასუხებ, ამას თუ არ წერ, გაბრაზებულია მე 38 წუთს მერე, აი ღმერთი ჯული, აი გაქცევაზე. ჩემი ვერდიქტი ესეთია, რომ ადამიანის შინაგანი მოლოდინები აუცილებლად ემთხვევა რეალობას. ნუ, აი, ეგრეც არა. შეიძლება როცა პირველ ურთიერთობაში ხარ, აი მაშინ განსაკუთრებით სხვანაირი არის მოლოდინები. არა, როცა ბავშვი ხარ, შეიძლება რაღაც წარმოსახვები გქონდეს ურთიერთობაზე და ეგ არ დაგხვდეს, მაგრამ როცა უკვე გაქვს რაღაც გამოცდილება ადამიანებთან ურთიერთობაზე, უკვე იცი როგორ შეიძლება გავითარდეს წინასწარ, ანუ არაფერს არ ელოდები განსხვავებულს. მე როცა თავიდან პატარა როცა ვიყავ, მაშინ მეგონა რომ შეყვარებულები 24-7-ზე კოცნიდნენ. ვაიმე. ანუ სუკო რა. ჩემი ოცნება. ალა ესე მეგონა რომ კოცნიდნენ, იმიტომ რომ ვინც გარშემო შეყვარებული მყავდა ნანახი ვიღაცები. ყველა კოცნიდნენ. სუ კოცნიდნენ. შენი ვერდიქტიც რო გავიგო. ზოგადად რაღაც რო იწყებ მოლოდინი არ უნდა გქონდეს მოლოდინი ყველაზე ცუდი. და მე კაი რო მოხდება, გაგისწორდება და ბევრად უფრო კაი ხასიათი აქვს. რაღაცა ვერ გავიგე. შენ ხო მითხარი მე მაქვსო მოლოდინებიო ყოველთვისო. და ეხლა რატომ ეძახი რომ მოლოდინები არ აქვს? რაღაცა გადაწყვეტილებების ვიცი სად რა უნდა მივიღოთ, ეგ არ არის მოლოდინი, ეგ არის. ანუ შენც არ გაქვს მოლოდინები. ხო. ოკეი, გასაგებია რეალობაში ვწორ დიდი მადლობა. მოლოდინები რომ MPS-ზე რო წავედით. აი მანდ რა მოლოდინი გქონდა. და თუ აგიხდა. ზუსტად ის სიტუაცია იყო, რაც მეგონა, ზუსტად ის ემოციები განვიცადი, რა ემოციებსაც ველოდებოდი, ზუსტად იმდენად არ მომეწონა, რამდენადაც ვიცოდი რომ არ მომეწონებოდა და ზუსტად იმდენად მომეწონა, რამდენადაც ვიცოდი რომ არ მომეწონებოდა. მინდა შენთან ერთად ყველგან. მე იმდენად მიყვარს შენთან ერთად ყოფნა დავრჩი კარავში. 2 დღე და ღამე მეძინა კარავში. PSG Bayern-ს უყურა. ყველა ფეხბურთს უყურებ, რომ მას გულშემატკივარი გავხდი, რომ გიორგისთან ერთად ფეხბურთებს უყურო ხოლმე, ანუ იმდენად მინდა შენთან ერთად ყველაფრის კეთება. ამიტომ იქ სადაც მარტო არ წავიდოდი, იქაც გამოყვებ. და რომას ფეხბურთელებზე იძახის, რომ არ არიან სიმპათიურებიო ბიჭო. ჩემთვის არავინ აღარ არის სიმპათიური, რატო ვერ ხვდები მაგას. ჩემთვის არიან ის ბიჭები. გიორგი, ჩვენი მიმოწერის დაწყებიდან პირველივე კვირას ჩამიყარა რომას ფეხბურთელების სურათები, ყველა ფეხბურთელის საერთოდ ყველასი და მარჩევინებდა, რომელი უფრო სიმპათიური იყო. და მე რომ ვიწუნებდი ვიღაცებს, არა, რას იძახი, ეს ამაზე სიმპათიური. ჯანლუკა მანჩინზე და ლორენცო პელეგრინიზე მითხრა, რომ ესენიო სიმპათიურები არ არიან. ერთ-ერთი რისი განხილვაც გვინდოდა არის სიყვარულის ენები და შეიძლება მოლოდინებში და რეალობებშიც გადიოდეს, იმიტომ რომ ყველა ადამიანს აქვს თავისი სიყვარულის ენა. ანუ მე მგონია რომ არ მაქვს. როგორ გამოხატავს ადამიანის სიყვარულს? ყველა ადამიანს აქვს ინდივიდუალური. არსებობს 5 ძალიან გამოხატული. ერთი არის მაგდონელზე იცი შენ ეგენი? მე მგონი ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ აი ბუნდონად რაც მახსოვს, იმებს ჩამოგეთვლი რა. ერთი არის რა, აი ყურადღებას რო აქცევ ადამიანს, აი ეკითხები რო აბა როგორ ხარ, ანუ სიტყვებით რო გამოხატავს სიყვარულს რა. მარტივია. ყურადღებას მიქცევთ. მეორე არის შეხებით რომ გამოხატავს სიყვარულს, რო აი თუ ადამიანს ეხები და ეხუტები და კოცნი, ესე იგი მაგრა გიყვარს და ეგრე გინდა გამოხატო ეგ. ერთი არის მოფერებითი სიტყვები, რომ მაგალითად აი ჩემო სიყვარულო, კუშკუშა, ჩემო პრინცესა, ჩემო ლავაჟო, ბაჭია. ერთი არის საჩუქრების ჩუქება. მე არც ერთი არ მაქვს. მეტი არ მახსოვს. მე რომელი მაქვს? შენ ყურადღების მიქცევა გაქვს. რომელიც ყველაზე ნაკლებად ბოსტონს რომელიც ყველაზე ნაკლებად მაინტერესებს, იმიტომ რომ როგორც გითხარით, მე 24/7-ზე ვწერ გიორგის და მაგ მომენტში გიორგი მკითხავს თუ არა როგორ ვარ ან ხავს როგორ გზნობ, არ მაინტერესებს, იმიტომ რომ მე ისედაც ვეტყვი. ჩემი სიყვარულის ენა არის შეხება და საჩუქრების ჩუქება. ძალიან გვიან გავიგე, რომ ადამიანები უნდა გიყვარდეს ისე როგორც იმას ესმის სიყვარული. ანუ რა სიყვარულის ენაც აქვს ადამიანს? იმენაზე უნდა ელაპარაკოს შენი სიყვარული. ანუ მე რომ მიყვარს საჩუქრების ჩუქება, ხო, ესე იგი მე მინდა რომ მაჩუქონ საჩუქრები და გიორგის რომ ჩუქნი საჩუქრებს მაგრად კიდია. გიორგის მნიშვნელოვანი არის რომ კითხვა როგორ არის? მე როგორ გამოვხატავ სიყვარულს შენთვის? ფაშისტურად ძალიან ისეთი ხარ. ეს რა
ვენომი ხო იცი? ხო. ვენომი როგორც ეხება გარშემო და მთლიანად კონტროლში ყავს ეს სხეული. აი ეგრე ხარ რა. ძალიან არ ვიცი მაგას რა ქვია. ანუ თუდად არ ვიძახი. ანუ ვერ ხვდები რას გულისხმობ. ანუ აი მთელი შენი სიყვარული ესე გარშემო შემომახვია და მე ესე აიში ლაპლაპ. ანუ როგორ მიყვარ ხო? ზედმეტად. ძალიან პატარა. ანუ აი ეგრე შემოხვევა იცი? თელ შენ სიყვარულს გარშემო მახვევ. ო, ეგრე გამოხატავ რა. ძალიან გამოხატავ შენ ვიცი ხო, სიყვარულს. ანუ მე რომ მიყვარხარ, გამოვხატავ ყოველთვის. ხო, აი ყველაფერში რაღაცა ყავას მიკეთებს იქ. სამ ყავა დუღდება, მოდის შუბლზე მკოცნის. მე იქ გამოვტრიალდები და ყავასთან ერთად ესე არსაიდან რაფაელოს ჩიტავს. ანუ რაღაცებს აკეთებს. მე ვერ ხვდები ვაფშე ეს დგავარ, წარმოიდგინე დილით მოვედი, ეხა გავიღვიძე, არაფერი არ მაქვს ჯერ გონებაში დალაგებული კი არა. თვალები მაქვს ერთი ცალი მაქვს გახელი და მეორე ვცდილობ რომ ავწიო ბოლომდე. ვებწე. და ამ დროს ეს უკვე ჩემ დანახვაზე ბუმ გადაეკრება ეს ნათელი, შარავანდედი აქვს თავზე და იწყებს მაგ ყველაფერს და მე ვიკარგები, ვერ ხვდები რა ხდება ეს დავდივარ. პროსტა ეს დათვი ვარ მე ვარ ჟელიბოინ დათვი. მე ვიცი ძალიან სიყვარულის გამოხატვა და ადამიანი თუ მიყვარს მთლიანად. აი სიგიჟემდე. მოცული ვარ იმ ადამიანის სიყვარულით. მეგობრებსაც ეხებათ, ოჯახის წევრებსაც, ყველას. თუ ადამიანი მიყვარს, ყველამ იცის რომ მიყვარს და ყველა მამჩნევს რომ მიყვარს. გონია რომ ზოგჯერ ზედმეტად მიყვარს, მაგრამ არა უშავს. ეხლა მაგ სიტყვების გამო მე კინაღამ პრობლემებში გავიჩინე და ეხლა რა ვიცი. მაგას ნეგატიურად არ ვიძახი რა. ეგ არის ძალიან მაგარი უნარი რომ ეგრე შეგეძლოს ვიღაცა ადამიანის, ეგრე შეგეძლოს შენი სიყვარულის გამოხატვა. მე ვერასდროს ვერ დაგიმტკიცებ რომ მე უფრო მეტად მიყვარხარ. სურო შენზე მეტად მე მიყვარდე რა. მე ვერასდროს ვერ დავიჯერებ რომ შენ უფრო მეტად გიყვარვა. ხო და მე დარწმუნებული ვარ მე უფრო მიყვარხარ ვიდრე შენ. პროსტა შენთვის რაც არის სიყვარული, ჩემთვის რაც არის სიყვარული, ისეა რა, ესე აღლა. დნმ და მე ბავშვი ჩნდება და რაღაცა. შენ არ გეთქვამს. რა, არ მით. შენ როგორ გამოხატავ? მე აი რომ ვარსებო მგონია რომ გამოვხატავ სიყვარულს. ნუ ვერ გამოხატავ. ხო, აი შენი ისა. მე ყოველთვის მაქვს გიორგის მხრიდან დანაკლისი იმისი რომ ვიგრძნო რომ ვუყვარვარ. მე რაც აუტისტური სპექტრი მაქვს, ყველა მაქვს ემოციებზე, ეგრე მგონია. მარტო შემიძლია აი 2-3 ვითარებაში რაღაც ემოციების გამოხატვა. აი ხა სად გინახი ვარ ემოციური. აუ, როცა გოლი გააქვს რომას. ფეხბურთი ხო, всё, მორჩა. მეორე მითხარი. შენი პასუხი ყოველთვის არის, როცა ვეუბნები რომ მეთქი გიორგი გიყვარვარ თუ კიდე ვარ და გამოხატე რომ გიყვარვარ და აბა მაკოცე და აბა ჩამოიხუტე მამას რომ ვეუბნები, გიორგის პასუხი არის ყოველთვის ის რომ ლენკა არ იცი რომ მიყვარხარ. მეთქი არა, არ ვიცი. შენ თუ შენ გონია ხუმრობ? ხო. არა, მართლა არ ვიცი. მე თუ სიყვარულის ენებზე ვართ თან. და გეუბნები ადამიანი ისე უნდა გიყვარდეს, როგორც იმას ესმის სიყვარული. მე მესმის გამოხატვით და შენ არ გამოხატავ. გამოხატავ. ანუ შენთან ტვინში ვიცი რომ გიყვარვა. რაღაცებით გამოხატავ, უფრო პატარა დეტალებით გამოხატავ, ვიდრე შენ გინდა. მაგრამ ნუ მე მგონია რომ გამოხატავ რა. ანუ მე სადღაც ტვინში მესმის. სუ ეხა ცოტა ხმამაღალია, მაგრამ ვცდილობ ხოლმე რომ შენ იმას ცოტა მოვერგო რა. ხო, არ ვიცი, მე კიდევ კარგი ვიაზრებ მაინც იმდენს რომ უყვარვარ, თორე მე რომ ვერ ვიაზრებდე და მართლა მხოლოდ მაგ სიყვარულის ენით წყდებოდეს ურთიერთობები, მე და გიორგი დაშორებულები ვიქნებოდით ძალიან დიდი ხნის, იმიტომ რომ ყოველ ჯერზე რომ მეკითხება რომ ლენკა, შენ ხო იცი ისედაც რომ მიყვარხარ და რატო გჭირდება დამტკიცება? არ ვიცი. ყოველ ჯერზე მინდა დამტკიცება, ყოველ საათში მინდა რომ გამახსენო რომ გიყვარვარ. და ეგ ძალიან მაკლია შენგან. და ხო შეს ყველაზე ხშირად მაგის გამო გვიჩხუბია. გაიაზრეთ ამ გოგოს უნდა რომ მე ყოველ საათში დავმტკიცო რომ მიყვარ. ანუ რასა ჩემი იმიდან შეხედეთ რა, ანუ 60-ში მცხოვრობ, აი რა მაქვს დასამტკიცებელი და აი ეგ სიყვარული უნდა დავმტკიცო, საომორჩა. მე არავინ არაფერს არ მწყობს, სხვა რამე დაამტკიცე. პითაგორას თეორემა კიდე ეს მაქვს დასამტკიცებელი. ნაგეძე. ფენი აზრით, მე და შენ ხშირად უკამათობთ. თუ ნორმალურია ის რაც მე გეტყვი რომ მე არ ვკამათობ ხოლმე ხშირად. მე არ ვკამათობ საერთოდ. მართალია შენი აზრით. მე კამათებიან. ანუ ეხლა რასაც დავყარებოთ ამ ურთიერთობაში, მე ვარ ამ ურთიერთობის ბირთვი. არა. კი, მე ვკამათობ, მე ვჭუბობ, მე მიყვარხარ. ანუ
არა, სიყვარული მეც მიყვარხარ, კაც. დაარჩენ ჩხუბი და ანუ საკამათო და საჩხუბი. ბიჭო მეზარება. აი, შენი აზრით. მეზარება. გასაგებია შენი აზრით. მე რამდენად ხშირად ან იშვიათად არ მეზარება. შენ ყოველ მომდევნო შანსზე, როცა ანუ შენ როგორ უყურებ კამათს, იცი რომ რაღაც გამოსწორება შეგვიძლია მაგ კამათით. და მე უყურებ რომ რაღაც კამათებს აზრი არ აქვს. და მე მაგიტო არც ვიწყებ და შენ ყველა კამათს იწყებ იმ იმედით რომ რაღაცას გამოიცლობა და საბოლოო ჯამში რაღაც შედეგები დადო. მაგრამ მე ეგრე მგონია. რა შედეგები დადო? ნუ მე რაღაცა სხვანაირად დავუწყე რაღაცებს ყურება. ბევრი რაღაცა შევცვალე, თაჩი აღარ ვიყავი. ძალიან დიდი ხანი რომ აი თურმე მე ესე დავდივარ ადამიანებთან ვიღაცებს ესე რაღაც გოგოებს ესე ჩვეულებრივად ჩავეხუტები შუბზე ვაკუცებ იმებს ვაკეთებ კალთაში ვისვამ და თურმე ანუ მე ეს გონია აი ნორმ რა ჩემგან არანაირი განზრახვა არ არის იმ გოგოების მიმართ და მგონია რომ ისინი ხვდებიან ამ ყველაფერს და ეს რომ მეუბნებოდა ვიღაცები გეფლირტავებიან მეთქი ხო არა მგონია ახლა რატო უნდა გამიფრიტავო შენ გიცნობს მე ვიცნობ შეყვარებული ვართ ეცოდინება თვითონაც შეყვარებული ყავს რაღაცებს ვიძახი და მე რომ დავაკვირდი ხო რაღაც მე ესე შეკითხვა დავუსვი რომ მეთქი გიორგი ვინ მე შენი ძმა კაცი გინახავს რომ შუბლზე მკოცნის და გიორგი მართალი ხარო არა მე მინახავს ვინ ზურია შუბლზე მკოცნის დამზარი იყო სიტუაციებს რომ უტრიალებ ხოლმე რომ მეთქი აი წარმოიდგინე რომ მე მიკეთებენ მაგას ან წარმოიდგინე რომ მე მითხრეს აი ანუ ხო რაღაცა არასწორად გვხდება ყურში და მაგრამ მარტო მაგაზე არ ვთქვა ხოლმე მე მაქვს ძალიან რაღაცნაირი ლიმიტები რა აღიარე რომ ეჭვიანი ხარ ძალიან ეჭვიანი ვარ აღიარე რომ მე საერთოდ ეჭვიანი არ ვარ არა ეჭვიანი ხარ მე ეჭვიანი არ ვარ მე კონკრეტული ფაქტები მაღიზიანებს ხო მეც ფაქტები მაღიზიანებს არა უყურე მე შენზე არ ვიფიქრებ რომ რაღაცა შანსი მიეცი და ვიღაცა რა შენ გონია მე იმას ვუშვებ რომ შენ ვინმეს რამე შანსი მიეცი იაუვე მე ჩხუბების უნდა მე არასდროს ამ ურთიერთობაში არც ერთი წამით არ დამიშვია რომ შენ არ იყავი ბოლომდე ლოიალური უბრალოდ მე რო ხარ აბსოლუტურად ჩემი უნდა იყო აი არაფერი რასაც ჩემთან ერთად აკეთებ არ უნდა ხდებოდეს სხვა ადამიანთან ერთად გოგოსთან ხო არა გასაგებია მესმის ეგ ყველაფერი მაგრამ მე უფრო ნაკლებად ეჭვიანი ვარ რა მე ანუ უკვე ვიღაცა ტიპი შენთან რომ მოვიდეს ეხა შუა ქუჩაში და გამეცნობილ ამაზე რომ გითხრას ხო მე ეხა იმას კი არ ანუ ხო არ მოვიდე და გავხეთქო ცემაში იმის გამო გკითხავ რომ შენ ხო არ გზნობ თავს შეწუხებულად თორე მე იმ კი არ ვეჭვიანო მაგტიპზე ქუჩაში რომ ვიღაც ტიპი ნაცნობი რომ მოვიდეს შენთან და რაღაცა გითხრას მსგავს მაგას ცემ ხო მაგას ხუმრობით არ მოგწევა ვაფშე არც არ მოგწევ მოვალსაც ეგ არის პრობლემა რომ ბიჭები ძალიან მარტივად დაგვარებთ რა მაგაზეც მაქვს შენთან ალაპარაკები რომ ძალიან მარტივად დაგვარებენ კაცები რაღაცებს მაგალითად თუ სხვა ბიჭი არის ჩარეული ურთიერთობაში იმას უბრალოდ ცემ და всё არ არის ეს უბრალოდ ცემაგაც ან ნახე მაგითი გვარდება პრობლემა არანაირად არ გვარდება იმ ბიჭს რომ ვახ დამარტყეს აღარ მივეკარები ამ მე საცემად არავინ არ მინდა არავის ცემა არ მინდა არც მე არ მინდა რომ მივალ დაველაპარაკები თუ შევატყე რომ გამგებია გაიგებს თუ შევატყე რომ ვერ გაიგებს იმის ცემას თაზია გოგოების შემთხვევაში ყოველ შემთხვევისთვის ჩვენ არც ელაპარაკებით ერთმანეთს ნახელა სირცხველი უნდა ვჭამო რომ მე ვიღაცა გოგოსთან მივიდე და უთხრა რომ აიცი რა ჩემ შეყვარებულთან ეს რო ქენი მე არ გამისწორდა და მოშორდი ჩვენ რატო არ უნდა გვცხვენოდეს არ ვიცი კაცები ხართ ეგეთები ნებისმიერ პრობლემას ლაპარაკით და შემდეგ ცემით აგვარებთ ბიჭო არავინ ჩვენც რო ეგ ლაპარაკი დაიწყოთ ერთმანეთში ქალებმა არ არის საჭირო ჩვენ ლაპარაკით ვიწყებთ მოგვარებას პროსტა ჩვენ ლაპარაკით ვიწყებთ მოგვარებას და პროსტა ანუ მაგ ლაპარაკით მერე რო ხვდებით რომ ანუ მან შეიძლება გაიგოს ის ნათქვამი ამან შეიძლება ვერაფერი ვერ გაიგო რაც ვილაპარაკეთ მერე უნდა გადავწყვიტო იქ მე ამის ცემა ღირს არ ღირს რაღაცა ის პერიოდია რომ ცემდი და всё წარმოიდგინე სიტუაცია მე ველაპარაკე გოგოს რომელმაც ვერ გაიგო რაც უთხარი მეორე ეტაპი რა არის შემთხვევაში ხო ბიჭის ცემა არის თუ ვერ გაიგო ხო ჩემ შემთხვევაში ეგ არის მაგრამ მე რო ვცემო ის ბიჭი ხო შეიძლება რომ შენთან მაინც მოვიდეს მე იმას გეუბნები რომ იმის ცემა შეიძლება არ ცვლიდეს ფაქტს არა და დაუშვათ და მაინც მოდის შენთან და რას იზამ რავი შემაკავებელს მე რა ვიცი რას ვიზავ ანუ ვეომები ბოლოს რავი აი რა დუელში გამოვიწევ ხელთათმას ვეცვლი თეატრს ცემა არ არის გამოსავალი გოგოებს ხო აი ეგ ლაპარაკის პირველი ეტაპი რო გქონდეთ ხო დალაგებული
იქნებოდა კამფეტი, ბევრად მარტივად იმას ისავდით რა. მე ვუყურებ როგორ ადამიანმა ყოველთვის იცის რასაც აკეთებს, ხო? არა. როგორ არა? არა. ყოფილა მომენტები, რომ აი მე ადრე, აი ძალიან ადრე. ხო გოგოსთვის მიმიწერია ძმაო, რომელსაც ეს პროფილი აქვს სუფთა. ბიჭის გარეშე. ხო რა, აი ყოველგვარი იმის გარეშე რა და ეხლა გოგოსგან დამკავშირებია ვიღაც ბიჭი. ნუ რატო? ამას რა დაგეხები და ეხლა მე მაგალითად ხო? რაღაც მაინტერესებს. ამ გოგომ დაგიბრუნა პასუხი? ამ გოგომ დამიბრუნა პასუხი. ან ეგ არ მესმის, რომ იმ გოგომ თუ გიპასუხა, აი ეს ბიჭი რატომ გირეკავს? ბიჭო, ის ბიჭი რატომაც არ უნდა მირეკავდეს, ხო? უკვე ჩვენ გვაქვს ერთ კაცებს ძირითად შემთხვევაში, პროჭკაცების მეტი რა არ, მაგრამ ძირითად შემთხვევაში კაცებს ერთმანეთს მიმართ გვაქვს რაღაც რესპექტი რა. ანუ დაუშვათ ეგრეა ეხლა. ბიჭო, დამირეკა გასარკვევად, რომ აგუგოსო რატომ იწერო თუ პრობლემა არ არისო, რომ ვიცოდეო. მეთქე აი მომეწონა თქო. აი მე და მაგას რაღაცა ურთიერთობა გვაქო, ამიხსნა. ყოველგვარი ზედმეტი იმების რაღაცების გარეშე. მეთქი გაიზმო ბაზარია რა. იგოგო მერე მწერდა და მე ამ ბიჭს მივწერე რომ მეთქი იგოგო არ გინდა თქო რა, პროსტა ეს სკრინები გაუგზავნე. მე არასდროს არც ერთ გოგოს არ გავურჩევდი საქმეს. საქმის გარჩევას. კარგი, აი არც ერთ გოგოსთან არ მექნებოდა დიალოგი სხვა ბიჭის გამო. იმიტომ რომ იმ გოგომ რაც უნდა ისაკეთოს, შენ არ უნდა გააკეთო არაფერი ისეთი, რაც მე გამაღიზიანებს. ხვდები? ხო, გასაგებია, მაგრამ შეიძლება მე არაფერს არ ვაკეთებდი და მაინც გაღიზიანებდი იმ გოგოს გამო. ხო, ის გოგო რომ მაღიზიანებს, შენგან თუ იგივე პასუხი არ უბრუნდება, მკიდია. თუ ვინმესთან სალაპარაკო მაქვს, შენთან მაქვს სალაპარაკო. იმ შემთხვევაშიც კი მე თუ ვინმე ბიჭთან მაქვს რა, ანუ იმ ბიჭს თუ ჩემთან რაღაცა ურთიერთობა აქვს, ანუ თუ ვცდილობს რომ სხვა ბიჭს გქონდეს ჩემთან ურთიერთობა. მაგ შემთხვევაშიც კი შენ იმ ბიჭს არ უნდა ელაპარაკო რა, შუაშია საერთოდ ის ბიჭი. ჩემთან გაქვს პრობლემა. ასე შენ სხვა კაცს წერ იმაზე რომ აი ჩემ გოგოს რატომ მიწერე? მარტო იმიტომ წერ რომ შენ როგორც კაცმა შენი ის დაიკმაყოფილო ეგო. იმიტომ რომ შენ თუ რამე პრობლემა გაქვს, ურთიერთობაში გაქვს პრობლემა და შენს გოგოს უნდა ელაპარაკო, ხო? თუ ამ გოგომაც უპასუხა და ბაზრობენ, ხო? ხო. მაგ შემთხვევაში აზრი არ აქვს საუბარი. შენ ხო დაგირეკა მაგრამ იმ ბიჭმა უნდა იცოდეს ყოველ შემთხვევისთვის თუ არ იცის დაუშვათ იმ ბიჭმა უნდა იცოდეს რომ ვიღაცა კაცს ცდილობს რომ თავზე გადააბიჯოს ანუ მან გოგოზე აღარა ლაპარაკი მაგას ვიძახე თქვენ ხო და შენც ვიღაცა რომ თავზე გაბიჯებს ხალი რომ ცდილობს რაღაცას ჩემთან ის რომ თავზე გაბიჯებს მე შენგან გავიგებ რაღაცებს მაგრამ თუ არ იცის და ისე მწერს ხო აი ვაფშე პიზდოცი ფეხებზე არ მკიდია ვინ ცდილობს რომ გადამაბიჯოს შენ თუ გადააბიჯებინე თან აქვს პრობლემა მაგას ვიძახი თქვენ კაცებს ხო არ გადავაბიჯებინე ხო ფაქტია მაინც რომ ვიღაცა ცდილობს რომ გადაგაბიჯოს რა მნიშვნელობა აქვს მე ჩემი პოინტი არის ის რომ თქვენ კაცებს მუღამი გაქვთ რომ თქვენი ეგო დაიკმაყოფილოთ არ არის ეგ ეგოზე back to the business ძალიან სკალაზე ხო რამდენი დაჭვიანი ვარ ჰაუ 12 მართალია შენ არ გონია რამდენი დაჭვიანი ხარ ძალიან სკალაზე 1.3.14 პი აი ჩემი აზრით მე ადბალიან სკალაზე შენს მიმართ ეჭვიანი ვარ 10-დან 7 მეტი შეგიძლია ეს საშიშია უკვე და შენ ჩემი აზრით ადბალიან სკალაზე ეჭვიანი ხარ 10-დან 5 ჩემს და შენ შორის 200 სხვაობა მართლა შენ დავწავ რა გრაფიკრო არა ძმა სხვაგან არის ეს გამათო სხვა ქვეყანაში არის გზაში არა ვარ ხო არის სან-ფრანცისკოში ვარ თაზისთან მორჩა რები მითხრა თიდა ხუთიო ბიჭო თიდა ხუთი ვარ სიმსუქნე ბიჭო როგორ სუქა იცოდი ისეთი ჭვიანი ვარ სიჟე მახსოვს ჩვენს პირველ social event-ზე რო ვიყავით ვიღაცა ნაცნობს ველაპარაკებოდი შენ მოშორებით იდექი და ტელეფონზე მწერდი გვინ არისო და მითხარი რომ გამოეცალეო მაგასო ხო მაინტერესებდა ვინ იყო არა მაშინ რაღაცომ მითხარი გამოეცალეო რაღაც ზედმეტს ვიგრძნობდი ხო იმიტომ რომ ეჭვიანი აღიარე არ არის ეჭვიანი აბა ლალი მე მაქვს პროტექტივიტი მაქვს მაშინ მე ძალიან პროტექტივ ვარ საერთოდ არ ეჭვიანი აი არც ერთი მდედრი არ არის დედამიწაზე ეთერლი პარტელიანის და ნინო ოძელაშვილის გარდა ვისგანაც დაცვა მჭირდება მე შენ ხარ პაწვა პინგვინი გჭილდება მოდი გაკაცო ზოგადად
და შენ ანუ ვიღაც ადამიანი რო გელაპარაკება, აი ხა მე რო არ ვარ შენთან ახლოს დაუშვებ და ვიღაც ადამიანი გელაპარაკება და მე მართლა გწერ რო ხო არ გაწუხებს, მე მად იმას ფიქრობ რომ რაღაც ზედმეტი არ გააკეთოს იმან. იმიტომ რომ თუ გააკეთა მე უკვე ჩემ თავზე აღარ ვარ პასუხის გები. ანუ არ მიღირს რომ ვიღაც ადამიანმა რაღაც ცუდი გითხრას, იმიტომ რომ მე მეს როგზე ვარ ისა და არ მაწყობს. და მაგით overprotective შეიძლება ვიყო, მაგრამ ეჭვიანი სიგიჟეა. ეს რაღაცას მინდა მოთ ხაზი გავუსვა რა, ეჭვიანობა არ ნიშნავს უნდობლობას. ხო, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ უნდობლობის სკალა რო ავიღოთ, 0 ხო. შენგანაც და ჩემგანაც. უნდობლობა სხვა რაღაცა, უნდობლობა ის ანუ თუ ეჭვიანობ იმაზე რომ შენ შეყვარებული ხალატობს, ეგ უნდობლობაა რა და თუ ეჭვიანობ იმაზე რომ ვიღაცა ტიპი ამას რატო ეხება, რატო ესაუბრება, რატო არის იმ ატომებით შედგენილი, რომლითაც იგივეა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეგ არის ეჭვიანობა და მე რაღაც ეტაპზე ვერთობი ეჭვიანობით, აი. მე რო ვეჭვიანობ თუ შენ რო ვეჭვიანობ? შენ რომ ეჭვიანობ, ეგ არის ჩემი საყვარელი რაღაცა დედამიწის ზურგზე, მაგრამ ჩემი ეჭვიანობითაც ვერთობი. იმიტომ რომ მე რო გეუბნები რომ მეთქე ეს არ მომეწონა და საყვარელი დიალოგი გვაქვს ხოლმე. მე ვერც ერთით ვერ ვერთობი რო არ მოგატყუილო. I know. იმიტომ რომ ურივე მაღიზიანებს. ლიან რაღაცა თქვა მე და კიდე რა სხვა თემებზე ელაპარაკეთ და ნახოთ ახლა თუ მოეწონებათ დაწერენ მაგას კომენტარებში და შემდეგზე კიდე გადავიღოთ რა პრობლემაა სხვა კუთხეები რა რაც ახლა გამოვტოვეთ ისე ეხლა იმდენად დიდი ხანი ვილაპარაკეთ და მაინც ვერ ჩავშალე წესიერად ვერც ერთი თემა რომ შეიძლება რაღაც ეტაპზე ტოქსიკურიც გეგონოთ და ვარ მაგრამ მაგრამ ისეთი საშინელიც არა რომ აი 24 შვიდზე გიორგის წერო აბა სათხარ ბიჭო და აბა ის გოგო ვინ იყო აი ეგეთი არ ვარ ეგეთი ვარ bro ის ვიზელაპარაკები ვის ელაპარაკები ძალიან ნორმალური შეკითხვაა ის გამოწერაზე უთხარი რაღაც თორე მე ვერ არხი გამოიწერეთ თორე თქვენთან სახლში მოვალ და თქვენ დაგიწყებთ ეჭვიანობას და კონტროლს 24 შვიდზე GPS ჩაგიწევ მოგწერთ რომ აბა სათხარ ბიჭო და აბა გოგო სახლში მიდი და დამირეკე რომ მიხვალ და რო გახვალ მომწერე და ფეხზე რო გაიხდი აი ამებს დაგიწყებთ მომიწერეთ ძალიან გთხოვთ რომ არ მიმიღოთ ისე როგორც ტოქსიკური ადამიანი რომელიც ვარ და გახსოვდეთ როგორც საყვარელი და კეთილი ადამიანი ვარ ქველმოქმედება რო არის ჩემი ელოშას შეყვარებული ეგრე ვუყუროთ რა აი სოფო ბედიას კმა არა შენ ხარ ლენკას შეყვარებული ძალიან ძლიერი ინდივიდუალიზმი მაქვს და ვერ ვიტან როცა მე ვარ ელოშას შეყვარებული თუ კარგია ელოშა ლენკას შეყვარებული არის სიტუაციები სადაც მე ვარ შენ შეყვარებული და არის სიტუაციები სადაც შენ ხარ ჩემი შეყვარებული რომელიმე სიტუაცია არის ისეთი სადაც შენ ხარ ჩემი შეყვარებული ან მე ვარ შენი შეყვარებული ნებისმიერ სიტუაციაში მე ლენკა ვარ და შენ ელოშა მეორე ნაწილსაც გადავიღებთ აუცილებლად დრო და შანსი გვექნება ძალიან სიამოვნებს გიორგის სალაპარაკი მაგრამ მაგაზე მეტად სიამოვნებს თქვენ რომ გიზიარებ მაგაზე მეტად ის სიამოვნებს რომ თქვენ გიზიარებთ ახლა ბაბა